Karagaulis rajonis sopelubis is mkvidri gocha sakhvadze patrulis tanamshomlebs temashi adanashaulebs dadaralebuli sakhalkho damtsvels Suchananuashvilsa da adamenis uplebata datsvis saparlamento komitetis tamzhdomaris EKBSL-is dakhmarebisatvis mimartavs rogorc sakhvadze ganatskhada 7 oktobers mas sakutar sakhshi tavsdaesqa ori utsnobi pirovneba romlebats fizikuri shevratsqopa miaqenes dadaralebulis tkmit tavdamsmvelebis saparlo politsiis tanamshomlebi aren mokhtarze komentari gaketda sashina gasakvete saministroshchi utsqebashi ganmartavmen rom tu sakhvadze samartlodamtsvelebs mimart საქმეზე მოკლევა დაიწყება. ჩემ ეზოში თავს დამესხა ორი უცნობი პიროვნება, ჩემთვის უცნობი იმ დროისათვის. გამკოჭეს და მიმატრებდნენ კარში. ჩემ პირველზე რომ მომეშველებეთ კი ჩემი მეუღლა შვილები წამოდნენ ზეზე და სთხოვდნენ პიროვნებებს რომ რა გინდა დასერჩით ჩემი მეუღლეა, ჩემი მამაა, ასტიდნენ ბავშვები და მხოლოდ ერთმა როგორც შემდეგ აღმოჩნდა ესენი ყოფილან პატრულის ინსპექტორები მოტეხილი მაქვს მარცხენა ხელი იდახში დაზიანება მაქვს მიღებული ბატონო სხვადასხვა ხარეს ხო სახა და მქონდა ტვინის შერყევა გადამიყვანეს ბორითის სავანთოფოში სადედანაც შემდეგ კატასტროფის ცენტრმა გადამიყვანა სესტაფონის ფერომეთში ორი პიროვნება მაღლიდან ადგა ჩემ მეუღლეს ხელები ჰქონდა ამოტრიალებული და ტაბლა ყავდა დაგდებული ჩემ მე და ჩემი შვილი უკელში ხელს უჭერდნენ მე და ჩემი შვილი ვეხვეწებოდით გავუშვით გამაგებინეთ რა ხდება მეთქი მიუხედავად ამ ხვეწნა მოდარის და ბავშვის წივილკივილისა ხელი არ შეუშვეს